როდესაც მივიღე გადაწყვეტილება ნოღაიდელის თანამდებობიდან გაშვებისა, მივიღე ეს გადაწყვეტილება იმიტომ, რომ შემეპარა ეჭვი იმ მომენტში მის ეფექტურობაში და კეთილსინდისიერებაში. ზურაბ ნოღაიდელს ხო სტუდიაში. ბატონო ზურაბ, დიდი მადლობა. დასავლეთ საქართველოსთან ჩამოუცხო გადაცემას, განსაკუთრებული მადლობა ამისთვის. დაბრძანება. გამარჯობა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს, სულთმოფენაობა გილოცავთ. დიდი მადლობა, ჩვენც გილოცავთ და მაყურებელსაც ულოცავთ. მე გადაცემის დასასრულს მინდოდა ეს მეთქვა, თუმცა ეხლა თქვენთან ერთად შეუერთდები ამ მილოცვას. ორი დღეა მთავარი თემა ხარ თქვენ. მოდით დავიწყოთ საუბარი იქიდან, რა რეაქცია ჰქონდათ, როდესაც მოისმინეთ მიხეილ სააკაშვილის ეს განცხადება, რომ ზურაბ ნოღაიდელი, რომელსაც აქვს დღეს ძალიან ბევრი ფული, რომელიც ახმარს პარტიებს ამ ფულს, მან ეს ფული იშოვა ჩემი პრეზიდენტობის დროს. დავიწყოთ აქედან, თუ შეიძლება ძალიან სერიოზული განცხადებები მე მოვისმინეთ თქვენს ერთ-ერთ ინტერვიუში ITV-სთან. ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი აქ ჩემოინგა ის არის, თუ რატომ გააკეთა სააკაშვილმა ეს განცხადება ახლა, იმიტომ რომ თითქმის ორი წელია უკვე აღარ ვარ პრემიერ-მინისტრი და ერთი წლის წინ დავბრუნდი პოლიტიკაში. ამიტომ ამ განცხადების გაკეთება შეიძლებოდა ორი წლის წინ ან ერთი წლის წინ თუნდაც, მაგრამ გაკეთა ახლა. გაკეთა ახლა. მოვისმინეთ ნუგზარ ციკლაურმა თქვა, რომ როდესაც ინფორმაცია უკვე ხელთა აქვთ, მაშინ კეთდება ასეთი განცხადება. ხო, ხო, საინტერესოა. გასაგები ეს, მაგრამ ბიზნესი რეალურად არის ის, რომ სააკაშვილმა, რომელსაც ეგონა, რომ როგორც თქვენ დღეს აღნიშნეთ რამოდენიმეჯერ თქვენს გადაცემაში, რომ გადააგორებდა გაზაფხულის აქციებს და ამის შემდეგ შემოდგომაზე მოითხოვდა სულს, ეს ასე არ არის, მან კარგად ნახა. კარგად ნახა. ხო, არა, ვიცი რომ თქვენ ჩემი ნათქვამი გამიმეორეთ, ეს ასეა სწორედ. მან ნახა კარგად თბილისის, სადაც აღარ აკონტროლებს, ნახა რომ აჭარა და გურია ჩვენ მას პრაქტიკულად წავართვით უკვე და ისტერიაშია. ეს იყო ისტერიული განცხადება. ჩემს შესაძინებლად ეს განცხადებები ნამდვილად არ გამოდგება ინგა, მე არ ვარ, როგორც არაერთხელ აღვნიშნავ, ანუ მერაბიშვილის, ზურაბადეიშვილის ან ლაჩარი მიხეილ სააკაშვილის შესაძინებელი ადამიანი. კი, მაგრამ მან ახსენა სიტყვები, ბატონო ზურაბ, პროკურატურა და პოლიცია ვეჭობ თქვენ ჩემზე კარგად იცნობთ, ისედაც მიხეილ სააკაშვილის და ვეჭობ იგი ამას შემთხვევით არ იტყოდა. გაჩნდა ორი ასეთი მოსაზრება. პირველი, რომ შესაძლებელია ზურაბ ნოღაიდელი, აი იგივე იმ შემოდგომის პერიოდამდე, რაზეც თქვენ საუბრობდით, ეხლა გაანეიტრალონ, პირდაპირ თქვა, დაიჭირონ, ან მეორე ეს გაკეთდა თქვა ცხვების გასაფრთხილებლად, ეს განცხადება ნებისმიერ შემთხვევაში მან თქვენთან კონტექსში ახსენა პოლიცია და პროკურატურა. როცა ამას ამბობს სააკაშვილი, ეს უკვე აღარ არის ხომ უბრალოდ თემა? არა, ეს არის ისტერიული განცხადებები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კონტექსტიდან ამოვარდნილი ისტერიული განცხადებები. სააკაშვილის ხელისუფლება დაინგრევა და დაიშლება აუცილებლად ძალიან მალე. ჯობს რომ ხელისუფლება დაიშალოს, ვიდრე დაინგრეს და დაიშალოს საქართველო, არადა ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენი ქვეყანა ინგრევა, დაიშლება სამწუხაროდ. თუ თქვათ რამეს გააკეთებს მანამდე, უფრო ადრე დაიშლება. კი, მაგრამ ეხლა ამ წუთასაც მოვისმინეთ ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენლის განცხადება, როდესაც ჩვენ ვისმენთ თუ ასეთ განცხადებებს რომელიმე ოპოზიციაში წასული პოლიტიკოსის გარო, აი ხელისუფლება უნდა დაინგრეს, ამის უკან იკითხება ძალიან ცუდი რამ. მოდით მე დაგისვათ. არ მაინტერესებს რა იკითხება ამის უკან ხელისუფლების მხრიდან, ჩემო ინგა. მე მინდა იცოდეთ ერთი რამ. ჩვენ ვართ ძალიან ძიმე სიტუაციაში დღეს, ქვეყანა. ჩვენ შევდივართ ძიმე და ღრმა პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისის ფაზაში. შემდგომაზე ან იქნება არჩევნები და საქართველოს მომავალს განსაზღვრავს მთელი ჩვენი მოსახლეობა, ან იქნება რევოლუციური განვითარების რომელიღაც სცენარი. არა სავალდებულო 2003, შეიძლება 91-92 წლის სცენარი. ამიტომ სააკაშვილმა ამ რევოლუციურ განვითარებას ამის შემოქმედი სააკაშვილი იქნება. ამიტომ მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რა გზით უნდა წავიდეს დღეს ქვეყანა. ამას კიდევ ემატება ღრმა ეკონომიკური კრიზისი, შემოდგომაზე ხელფასების და პენსიების დროულად გაცემა უკვე პრობლემა იქნება. ეს ყველაფერი ერთმანეთს დადებული, ძალიან ძიმე სურათს შექმნის დამერწმუნებით ალბათ თქვენაც და ყველაფერს კარგად ვნახავთ შემოდგომაზე. შემოდგომა იქნება ძალიან ძიმე, ან იქნება არჩევნები, ან იქნება რევოლუციური განვითარების სამოქალაქო დაპირისპირების რაღაც სცენარი. კი ბატონო, მაგრამ არჩევნია, მე თუ თქვენ მეკითხებით, მე რამირჩევნია, მე მირჩევნია რომ დაინიშნოს არჩევნები და საქართველოს მომავალი განსაზღვროს საქართველოს თელმა მოსახლეობამ. ჩვენ ზადვარ, ჩვენ სტრუქტურებით უკვე ზად ვიქნებით, ჩემო ინგა, სექტემბრის დასაწყისისთვის არჩევნების მოსაგება, თუნდაც ამ სისტემით, არჩევნების შედეგების შესანარჩუნებლად, თუნდაც ამ სისტემით, მაგრამ თუ არჩევნები არ იქნება, მაშინ ჩვენ